Ai mașin? Ce-o-ni gmirit, serotena? Capetul dat... A? Salidean, harașo. Ai mașin, ki? Ce-o-ni gmirit, serotena? Capetul dat ca e ki, dat gris virtxas, ismis dev da virtxas, dat zitel bibiloi ani mamlevi șezahilevi, ki da upro net gambe da obas matem den ce-o-ns gmirs. Սղլիս վիրտխա ճավոպս է, միս դերսմաս ծերոդենա ճավոպս է, ծվան է բաղաք է բիկի իմ խիարուլի շեզախիլևի տեսալն է բիանչվեն սպատարա գմիրս։ Հիլև ուրի գոտ կամատարետ պելևիզի աշիմակ միան դեպա։ Հոգզալիս։ Մատլվտը։ Այդ չէ իմ պասպորտը։ Մատլվտը։ Ոտիս վեղթին դիտի մատլվը։
თქვენი სტატია მინდვრის თაგვებზე დაიწუნა რედაქტორმა. ინფორმაცია ახალი სკოლის გახსნის შესახებ წავა შემდეგ ნომერში. მადლობთ, კიდევ მოვიტანე ერთი სტატია ტელეფონებზე. ეს გახლავთ ფელეტონი ლექსად. ავტომატიზაცია. დატოვეთ, და ვნახავთ. მადლობთ, კარგად ზენდებოდეთ. კარგად იყავით. Это наш зять, великий русский писатель Александр Сергеевич Грибоедов. А наша грузинская красавица Нино Джавджавадзе на могильной плите написала поэту: «Ум и дела твои бессмертны в памяти русской, но почему пережила тебя любовь моя?» Хотите, я вам прочту монолог Чацкого? Пожалуйста. Давай, давай! Безумным вы меня прославили всем хором. Вы правы. Из огня тот выйдет невредим, кто с вами день пробыть успеет, подышит воздухом одним, и в нем рассудок уцелеет. Вон из Москвы, сюда я больше не ездок. Пойду искать по свету, где оскорбленному есть чувству уголок, карету мне! Карету! Ну вот и все. Спасибо за внимание. Вам на обед, а я на киностудию. Можно вас на минутку? Да, пожалуйста. Сейчас 2 часа у меня съемка, а вечером мы встретимся. Договорились? Хорошо. О, Мартла, давай гитхет, кто не стадия, мы повелевся. Рад с Марталием. Марталием швениери стадия. Спасибо. ძალიან საჭირო სტატია. ტელეგრამ არ ვიხარა ინფორმაციებზე და რაღაც გროშებს გიწერ. ისე ჯერჯერობით შექსპირი არც ერთი არ აქვს. ნულია, აგერ ბატონი ჩემ პასპორტზე. მადლობთ. კარგად იყავით. კარგად იყავით. სადა ხარკმაც ვიმოაკამდე? ბუდიში ბატონო. იმ გლისარი ისე არ ჩავრია შემომწისარი არტალია ევრი სისხლი დაღვარეთ მაგრამ ქართული დროშა აინც ფრიალებს ვაშა ვაშა ა გულჩულო მოდი მოდი რა არის მოდი ასე Sis,
ჩოხი კი არ გიჭირავს, ხმალი გიჭირავს ხალხი. ასე, ჩემთან წადი, წადი თუ განუგან. ვაი მსადეთ. ვაკალებ აიწება, იწება, ხურადება, ხურადება, აბარდი მომსადეთ. აბაკალები. ჯუგი, კარგო ჩართე. პირველ ჩემთან წახილზე, წითლებს როხარ. ესე იგი გვერდზე გამო. ამრიგო. ნომერი. მეორე ჩემ. ამრიგო. წადი კარგები შენ. ცოტა დაბლა დასი რა. Приготовились? Мотор? 866. Ага. Карги, заводи, заводи. Цин! Цом шоблос! Заводи, цин! Заводи, заводи! Стоп, стоп! Стоп! გადავიტანეთ მზერა მარცხნივ. გადმოვიტანეთ მზერა მარცხნივ. ასე მოლაპარაკებით მოგდი მარცხნივ მოგდი. ასე არ გამოაჩენილი წინ. მე ერთი თხოვნა მაქვს მეტყვით. აპარატში ნუი ურევით რამდენჯერ უნდა გითხრათ რომ აპარატში ჩახედვა არ შეიძლება. მარცხნივ გადაიტანო მე რომ მარცხნივ და აპარატში შეიძლება. გაც მოგლოდ ბატონო. კი ბატონო. ბატონო. გასაგებია როგორ შეიძლება. ბატონო. ხო, ესე იგი წითელ კაბინანის შემდეგ არა მეორე მხევალი იყვის თავს. მოგლოდ ბატონო. ბატონო, არ არის ეს ეს ხმო. აბა, საბა, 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 ხალე. ხალე. ნომერი, ნომერი გადა. აბა. ხურადები, ხურადები, აბა. აბა. ხო, წამოვედით ქალები. ქალები. ქალები, ქალები, ქალები ხარ, ქალები ხარ. არ გასმით. გადამრევ. თქვენ როგორი წადი თუკან? რა არის? უკან წადი თუკან. არ არის საქარავი, რომ მიხედოთ ამას. გადამრევ. ნაირა, ყავა, ყავა, ქალები, ქალები. ხურადები, ხურადები. ნომერი. თამრიგო, ნომერი დროზე. თამრიგო, ნომერი. თამრიგო. Замодить, замодить, энергию лад. Ха. Мотор. Есть. Выжигать, угорать, угорать. Стоп, стоп, стоп. Плёнка кончилась. А? Ай, ну как убить-то? Как убить-то? Ара, а ты сохнел. Моти, моти. Увидите. Моти. გასაგებია, გასაგებია შე ბრიყო შენა. გახარ ხესავი, რა ინდი ხარ ბოლოს და ბოლოს უნდა იყოს და შენ მომეო. ამას როგორი იქნება გას ხალი? გას უნდა თავისებური მოქცევა. თამაშეს მომიცო. მე ფისასული ამა. ამ როგორ შეიძლება ასო? ამა, ამა ყურადღებით არ ჩვენ მოდიხარ კარგად. ასე, ასე რომ შეიძლება ბოლდი ხარ მოგახს ფლაჩი სილა. ასე გასაგებია. ამა მომსადეთ, დაიწყოთ, დაიწყოთ. ყურადღება. არა, ბოლოდან. რა შეკითხვა ეს თავიდან ამას საიდან ამა? ყურადღება მომსადეთ. მომსადეთ. ყურადღებით. ნომერი Мамзалет. Мотор, стоп. Да? Рамохда. Зиярари. Кавкиш дай, батон, рамохвида. Моит фина да, мемзанит, мемзанит. Финал здесь, кстати, раз гадаме кида. Мот, мот, аба, зиямодис. Ох, тамане ветаве. Подишь свифт, ту შეიძლება. როდის გამომიღე? მაგვიანდება. მიღანე 4 საათი არ ამჯერ მოასეთონ. ცოტა ხანი მოიწვინეთ და გარანტია. ცოტა ძე თეატრში უნდა. აბა რა, როგორ მოიწვინე? მე არ ვეჩქარე, ვატა, ზუგადან ერთ გასის. მა. მადრე, ბატონო. აღარ შემიძლიანეთ. მადრე, შენი ჭირი მე მომაში. აღარ შემიბრალეთ, ბატონო. აღარ შემიძლია, ბატონო. აი მე მინდა, აი ასე. ხელფასები მინდა, ხელფასები. ახლოს და ესე რო გამოვიდნენ. ამიტომ არ მინდა ბატონო ზემოდან ეს აპარატი დაზდი მიწაზე აკეთე ისე როგორც ამ ოპერატორებ აკაცი გელაპარაკება კაცო რობერ გაგა ზემოდან არ მინდა აპარატიო მოიწვინეთ ბატონო დაანებეთ არ უთქვენოდ გადავაგდებით ჩვენ ამ სერა მოდი ღმერთო რა დაგიშერე რატომ გადამკიდე ამ კაცს რა დროს ფულის დარიგება რა არის ბატონო ჩავიდა ეს ესე როდის გადავიღო კაი მე მიწვიე კაცო რამდენი შეიძლება ყველა მიიღე გადაგები შემდეგ მომეც ვა Подивцена, подишером гацу. Ту зрдалба дарчал мартрат. Мне ты сгадани верта. Матроет батон. Гадамаклобет эс сали. Гагонила батон асети. Мимзанит, мимзанит сада хамте зани.
Damak chonka tsoda esar. Seba davizgot, davizgot. Gamodi, khoshe, gamodi, gamodi, gamodi. Chkara, chkara, chay khuyet. Chemo sitsotsle. No, kargia. Tu round am gats kadrshi. Mama shone tes gatsi. Alik. Kasagini, ya. Aba, aba, met energi, energi, tsotsla, tsotsla. Aba, aba, davizgot. Herti. Stop, stop, stop. Aba, aba. Ну, сейчас, ну, сейчас. Ладно, с хумроба. Ну, тут, сейчас, алхи. Как и ждит, ладно, с хумроб. Зиамодис. Аба, урат, аба, урат, аба. Номери. Тамрико. Номер садер. Садер, тамрико. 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 Садер. Мадзам на техлаве. Мадзам на техлаве. Тамрико. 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 А ты другая сбича, беда, дай, Михаил, зайдет, сул мокс, не гагак, дай, беда, Патрицам, чем сгадаре вас ту мастер треса? Как и да? Мой цвет. Ну, шем ча, не адам, я ну раги, на чем я шем и пролет. Пай, сгадай, гиди, как тронка. Да, гуэль, беда, там. Дац, манди, шем, дац, манди. Маша! Насагадия, дайте я смали. Дай хе, тукан, дай хе, дай хе, дай хе. Моем задет, моем задет, моем задет. Номери, номери. Аргина, тара. Моем задет, тара. Аргина, номери, мой садет. Грубели замовит. Хом Арис, бадон, зе. Равкана, чай, да пашуки. Арис, да равкана, тех. Верда, аманта, жеб, да радгинда. Ара, гау гиш, деби. Кони гамотис. Моем задет. Мотор! Кацховали, бурбурзола. Рато Маргес ми чами, рато Маргес ми джер, ганзе у нега худет, ганзе, ганзе. Азе, эрва шему варди мя, аба ми гулет, аба, давай ти гулет. Такали, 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 такали. Давай, ведь за дело дети, чем сгадали вас мастер. Эх, вот так и дома, ведь от угадав, чем сейчас задав, дав сурас. Мабади, я трогсан за хуже гаду, хоть магрит схога, мы савали. Поза было скучать, что мать дагих тебе. Сколько раз у тебя сарбзан дебит сам? Да, брзан дит калбатон, рашия сам. Сак мы и машия, но мега хлопат кони мезобе. Сасия мона. Хома верти сартулит дабла. Кетебири ремонти. Магам сад не амаширотия. Эти тузган молбаши тавзевады ким ушевс. Саму тари хали бит вазаве бисаге бабис хмерту чему рамдени витвана, рамдени витвана, рамдени. Ткуэн ким тени шлома цхалши чами гарет. Мера шуаши ва. Ткуэн ган, эсэ ким мехуте сартули на чемтан ме отхэн сарту за хут адгилаш чаму видат хали. Булуз да булуз ту пули арагак, саму тхалут ме мокцем. Тпуз да игинет эти онган. Ткуэн базар шхомар гони от кони тави. Рао? Эс ткуэн гак сакме базри скулу арепта. Родис ми игет бина. Ра ткуэни сакмия. Ткани цитром им бинаш ерти хами ар гагит. Рогор ми педавт. Суопт. Ткан арц ерт мезобел фалит ар унахи харт. Ми игет бина да дакетили гак. Машин жобесат амдени халхи у бина ота. Калбатоно, ра ткани сакмия дакетили макс бина ту гия. Цхоро бинаши ту ара. Ткани цит висе лапаракебит. Ткан ту ицит висе лапаракебит. Ме ар вици да арц минда вицода. Ткан гетробат. Арц газетепс китхулобт. Арц журналепс атвалиерепт. Арц киноши да дипот арц спектаклепс эст. Газетепсац китхулоб журналепсац. Киноши я сдавди вар, спектаклепсац вестреб, маграм, ткен арса дар мина хихат. Ძალიან საინტერესოა. ასეთი უკულტურო და გამონათლებელი ადამიანი როგორ ახწევენ ამ თანამდებობას. ერთად როგორ უძღებით ამ მითხარი გენძალი რა ქვიათი ამ დაწესებულებას? მიბრძანდით გარეთ და წაიკითხეთ. მე თქვენ ამ ადგილს დაგეკარგვინათ. ო, არ შემაშინოთ. მოურთავს აქ შესანიშნავა თავისი კაბინეტი და იქ ყოლად უვარგისი საქონელია ჩაწოლილი მაღაზიებში. სხვათა შორის ჩვენი საქონელი საზღვარგარეთ იგზავნება. აი ნახეთ, რამდენ მადლობის წერილებს ვღებულობ ანგეთიდან, იტალიიდან, სოციალისტურ ქვეყნებს. აი თქვენი მადლობის წერილები, აი ინებეთ. მე თქვენ დააპატიმრებთ. ნახოთ, ვინ ის დააპატიმრებს. ნახოთ. ნახოთ.
Aranje chemisazrat bazre shansoniya, meti arapir. Me tkven ar getankhmebit. Ძალიან გთხოვთ სწორად გამიგოთი. მე მართალი გითხრათ მიყვარს პერანჟეს კითხვა. მაგრამ როცა ლაპარაკი აქვს ბოდლერზე? ბოდლერი სულ სხვა. გამშვენიერ დარწმის მისი ღრმა პოეტური აზროვნება ფორმის საოცარ სიფაქიზეს. ან და როგორ აღიქვამს სამყაროს ნასხმებში. მართალი გითხრათ მეძნელება თქვა პოეზია ეს თუ მუსიკა. Je m'voir cher en talent. T'as ton cœur si beau, comme une étoffe vacillante, miroiter la peau. T'as pire pas comme Ardagavitz, Dad. Picro par ma trouba sclérosis nishneb. Chris Aramus, mettre une mogitant potleris lexeps. Et si tu me calur gamutsema, et tu m'achemas dans son machamouit en parisitan. Carrière en casa poulie. Andrus Baudelaire. აღიქმება უფრო ნუ თომასა აქვს მნიშვნელობა წარმოიდგინეთ აქვს დიდი მნიშვნელობა გაზაფხულზე ჩვენში იღვიძებს ის რეფლექსები და საერთოდ არა კომპლიმენტად მიჭათვლთ რასაც გეტყვით თქვენ ბოდლერის სულის ქალიშვილი გწანდებით პირველად მესმის მე მგონია თქვენ ცოტა საჭარბი არა ოდნავადაც არ ვაჭარბებ თქვენი ბუნება ახლოსა ექსტრავაგანტულ ფრანგის პოეზიის სულთან სამწუხაროდ მე აქამდე არ ვიცი თქვენი სახელი. არც მე ვიცი. მე მქვია ნუგზარი. მე ლილი. იცით? თქვენ ძალიან საინტერესო ბედი გაქვთ. თქვენს ხელისგულზე მე ხედავ რომ თქვენ შეგიძლიათ ხელისგულზე მკითხაობა. რა თქმა უნდა, დიდხი რომადად არ მომაქვს თავი, მაგრამ ერთხელ გადაწებული ვიყავი. რა საინტერესოა? აბა მითხარით რა მომელის? აი ეს ხაზი სიცოცხლის ხანგრძლივობის ხაზია. უყური არ! კლავდი! რა ქერმი გო მოიდან ეს შარდი. მე აგერ ვიზივარ, ველოდები, ველოდები, ეს დამდგარ აგერ და უსაიბოს. გამოდი მიჯო მაგი! ესა მიჯო ლოფკი, ამ თუში გემიცე და მეგდა რა! გადია მოდი! რა მიჯო ესა? Gel hanım oydanına. Tu oydanın mı oydanın usa şöyle. Çağ bari bir yayka. Sen ya. Oydanın bela kapı. Luga. Ama sen hiç sonbaza uzar. გავუყოთ კოჭადეს. რა უნდა უყოთ ბატონო სულელიე? სისულელისათვის ვერ გავრიცხავთ. არ გვაქვს მაგის უფლება. გადავიყვანოთ მეხუთე კლასში და ისიქით. გადავიყვანოთ. გადავიყვანოთ. გადავიყვანოთ, მაინც არაფერი გამოამისგან ისეთი სულელი. რა უყოთ ამ კოჭადეს, ა? რა უნდა უყოთ? გადავიყვანოთ მერვე კლასში და ისიქნება. მაგ სულელისგან მაინც არ გამოვაგაც. რა უყოთ ამ კოჭადეს? რა? რა უნდა უყოთ ბატონ, რაც ამათი წლების განმავლობაში არაფერი შეუვიდა თავში, ახლა რა ეშველება ვითომ, ა? მიეცით, მიეცით ატესტატი და გაუშვით. ეხება მოისუნთქოთ ერთი მაგ სულელისაგან. რა უყოთ კოჭადეს? რა უნდა უყოთ? დადგენილი სულელი. მიცე დიპლომი და წავიდე სადაც უნდა. რა უყოთ ამ კოჭაძეს, ა? ივცეთ ხარის. ვის რა დაუშავდება ხელფასი რომ მოემატოს სიმსუნე? რამ გაგაცხარა ნინიკო ასე? რა და სერაფიონ კოჭაძის დისერტაციაზე რეცენზიის დაწერა დამავალეს. ხედავ ძალიან გავს კიკნაველიძის ახლახან დაცულ სადოქტორო თემას. მე მართალი გითხრათ შემეცოდა და მსვლელობა რომ ისწემოდა შრომას პირველ ორ გვერდზე დადებითი მოსაზრება გამოვთქვი. დანარჩენ გვერდებზე გავაკრიტიკე და დავასაბუთე რომ შრომა ფუნდამენტალურ გადაკეთებას მოითხოვს. კოჭაძე საუღია ჩემი რეცენზია. პირველი ორი გვერდი შეუსწორებია. დანარჩენი გვერდები საერთოდ ჩამოუშორებია.
ჩემს მაგივრად მოუწერია ხელი და ასე გაუგზავნია დასამტკიცებლად. არ ამ საქმეს მე ასე არ დავტოვე. დაანებე თავი არღის მაქს სულელს ამდენი ამბისად. რაზე მიეცით კოჭაძეს ასე უმართებულოდ ჩემი ლანძღვის უფლება? რატომ არაფერი უთხარით? რა უნდა უთხას მაგას კაცმა? სულელიე. არა როგორ გაბედა ისეთი ცილის სამება და ასე უდიერად ლაპარაკი? რატო წახვედი? იქ რო ყოფილიყავი ამდას ვერ გაბედავდა. იმიტომ წავედი რომ ჩემი რეცენზია რატომღაც არ წაიგითხე და მე მართალი გითხრა თავი შეურაცხყოფილად ვიგრძენი. რას ბრძანებთ ბატონო? მე გარკვევით ჩამოვაყალიბე რომ კიკნაველიძის სადოქტორო დისერტაციის შემდეგ არ შეიძლება ამ თემის ასე გაშუქება. და იქ ვთავზინე რომ თავიდან ბოლომდე უნდა შეცვლილიყო ყველა. მე ხომ შეცვალა? არაფერი არ შეუცვლია სათაურის მეტი. და რა უფლება აქვს? არამეცნიერულს რომ უწოდებ ჩემს შენიშნებს. რაუში კაცო სულელია. იქიდან მაგას გამოვეკეცი და აქ კიდევ აღარ მოვიცილე. როგორ მიეცით სადოქტორო ხარისხი? მე შავი ჩაუგდე და ოცმა კაცმა მაინც მითხრა შავი ჩაუგდეო და ხმები რომ დათვალეს. სამი აღმოჩნდა წინააღმდეგ. იმ სამიდან ერთი მე ვიყავი. ყველა ასე ამბობს. ახლა წვენია თმა რომ მიეცით, ხომ? დამაცადოს მაგა. თავი დაანებე გეუბნები. ჭკვიანი კაცი ხარ და რაში გამოგადგება იმ სულელთან ჩხუბი? ვისი ლექცია გვაქვს ახლა? სერაპიონ კოჭაძის. ო! უ! ა! ორი საათი რა გაუძლებს მაგ სულელს? წამო, წამო. ეხ, დიდი მეცნიერი დაბარგეთ. აბა. რა მოვიდა საწოდავსა? სერაპიონ კოჭაძის აკადემიკოსად გასვლა ვერ აიტან. ფართმა და რას ნეუნები? ღირდა თავის მოკვლა იმ სულელისთვის? ما رفري گتقينا عرب يا عرب هنا تقول هو شنو هي بيتزا اودي مين شنو هو اودي مودي راي ايتي را كنت ابي دابره باتونو كنت ابي دابره აპატეთ. გუშინ ცოტა მთრალი ვიყავი და არაფერი აღარ მახსოვს. თავისუფალი ვარ? მიბზენით. მე მაგის კი არა, ერთად 10 კაცის არ მეშინი. მოვიდეს, ვისაც უნდა და სინჯოს. მაგრამ ასეთი ლეკვი რომ არაფრა ჭაგაგდებს, ესე იგი დანაოდებს ჯიბეში. ცოლი რომ ყოფილიყო, ცოცხალი ვერ გადამირჩებოდა ეგ გარეწარი. კეპს ვახტანგ პეტრეს და სალარიძეს გრიგოლ არჩილის ძე გომელაურს და გურამ ერასტის ძე კობერიძეს ედებათ ბრალი მაში რომ ამაწლის 19 ივლისს დღის 3 საათზე ფხიზელ მდგომარეობაში მყოფებმა პასუხი არ მოსთხოვეს რობერტ ხარიტონის ძე ნემსაძეს რომელმაც სხვადასხვა სახის შეურაცხყოფა მიაყენა მათ ბატონო აბა ერთი კოლონ პატრიოტისტის მოაკვლევინებდი თავს სამივე ბრალდებულს მიესაჯა თითო წლით თავისუფლების აღკვეთა. განაჩენი საბოლოოა,
და გასაჩივრებას არ ექვემდებარება.
ჩემს ხარ მიერთგავთ. ამხანაგებო. ჩვენ საპარფიუმერიო ფაბრიკას გათვალისწინებული ჰქონდა 14057 მანეთის საერთო პროდუქციის გამოშვება. გეგმა გადაჭარბებით 107.7% შესრულდა, როგორც ფულად გამოსახულებაში, ისე რაოდენობრივად. დაინერგა TPB აპარატზე ელზროვის მიღება. ავტორი რამინ შენტი. მუშათა მომზადებისა და კვალიფიკაციის საქმეში ადმინისტრაციამ გადაჭარბებით შეასრულა თავისი ვალდებულებები. განსაზღვრული იყო 81 მუშისათვის კვალიფიკაციის ამალება. კვალიფიკაცია აიმაღლა 88 მუშაკმა. ა. დროულად მომზადდა შენობების ზამთრის პირობებისათვის. ბ. ჩატარდა წლის დასაწყისში განმეორებითი ინსტრუქტაჟი ყველა მუშაკის მიმართ. გ. სპეცმუშაკებმა ჩააბარეს ტექ მინიმუმი. დ. უფასოდ გაიცა რიქსა ამ ქურებში სპეც დასაწყისი. ე. ჩატარდა საუბრები და კონსულტაციები. ვ. სამუშაო დღეებში მავნე სამხრეებში წარმოებს ღზის გაცემა. კულტურული მომსახურეობის სფეროში მდგომარეობა საგრძნობი სტაბილურობით გამოირჩევა. ჩატარდა 11 ლექცია. შედგა 31 სხვადასხვა სახისა და ხასიათის შეხვედრა. მოეწყო 12 ექსკურსია. ერევანში, ბაქოში, აუჩი თავანავე. ო, ბაბა. ჰა? ჰა? კეთა. ქერასი პეტროვის ახლავართ. ო, ამარჯობა, ამარჯობა. ო. ამ ვაშკაცის ნათლობა ხომ არ იყო შარშაცი რომ იქეიფეს. სწორედ ეს გახთათ. აბა, ჩამოვარჩი ხელი ვაშკაცურად. აბა. აჰ, ჩამოვარჩი ბაბუ ხელი. ვიცი ეს ვინ არის? ჩვენი მართველი. Подъезд, подъезд. Подъезд.
კაც უფრო მეტი შეგონება საჭირო უფრო მეტი განცდა გუშინ უკეთ გამოგდიო და დამშვიდეთ კეთა პატამში прошу вас не буди меня ох ты мог ахсенет მეტი შეგონება და ბუნებრიობა ამეთქვი საჭირო აი მსმინეთ აი О, не буди меня, господин. Да, да, сера перьярком. Боже мой, какой кретин. Он дому вам ругал от пгера. О, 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 эскура, штаго не бит, камстит. Аба, да ведь слушай. О, не буди меня. Сначала, пожалуйста, прошу вас. О, не буди меня. Эх, ара чего, Гарго. Это у батка дай радет. Мис мне тай руку рикнеба. Кто холт колбатона? О, не буди меня. Дыхание весны. Дайцы, батона, дайцы. Тхун да гахсов, да тхун вертер, и сари эртер, и уртулесия, соплю вокалур репертуар, смакр майн садот. О, не буди меня! О, не буди меня! Ой, рамка на гацу, аба, дам швидит, тац, он артитейся. Аба, моем задот. О, не буди меня! Гацу, дам их дабы гаргат, метиш таго небит, чему карго метис ганстит. О, не забудь меня! Винаешь ты, не забудь, кера, о, не буди меня! Есть как гидеза? Аба? О, не буди меня! Ра-ра-ра-ра-ра! На сердце идет, гацу. Аба, давид скот. О, не буди меня, дыхание весны. Ми! Ми! О, не буди меня, дыхание весны. Ми! Ми, ми. О, не буди меня, дыхание весны.
შეხლა ვინ მესხრა? ვიცაც ეხლა სიგარეტი ქონდა და არა ხომ არა მომერე სიგარეტი რა მომერა ბიჭო ერთი ცალი სიგარეტი რა მოგე არა მოგე არა მოგე არა მოგე ჭაჭანება რომ არ დადის რა მომეკიდე რა მოდი რა მეტი კოსეზეში წავიდე კიბეზე დავიზე და დილამდე ვიმზარო არა საცხარი მეზობლები ყავს გარსევან შენ ახარ როგორ შემაშინე შენ კი რა გითხარი შენ გალბატონო როგორ ბედა ვამშვაღამით ქუჩაში სერნობას რა მოხდა მერე ზემინართან ვიყავი და ცოტა შემოგდი ზემინარს მოგცე მე შენ როგორ ხარ კარგად დედა ჩემი როგორ არის რა უჭირს რა დედა ჩემი ისიც კარგად არის კი კითხულობდა სწორედ რატომ არ გამოივლისო არა დღეს მინდო დამოსვლა მაგრამ ამხანაგებთან შერჩი არა მაინც როგორ ბედა ვამშვაღამით ქუჩაში სერნობას თვალები და ხულიგნებით რა ქუჩა სავსე წამოდი წამოდი გაგაცილე აქი დიდი მადლობა. მადლობა. მადათიეთ. რა გვარი ბრძანდებით? რა ბრძანეთ? თქვენი გვარით შეიძლება. რა შედაქცია ჩემი გვარი? შედაქციას უნდა მიწერო. რა უნდა მიწერო? აი ამის შესახებ. როგორ გეკადრებათ? მაინც რა გვარი ხართ? არ არის საჭირო. არ. საჭირო. გეხდებით. მითხარით რა გვარი ხართ? კარგად ძანდებოდ. ახალგაზრდა, ახალგაზრდა, მითხარით რა გვარი ხართ?
Ora,
ლიცენზია. მოკლა კაცი, შეკარი კაცო. გიდა? დაჟა. Дорогой мой, пожалуйста к нам. Сядите, пожалуйста. Я с аэропорта. Так, только что прибыл. Добро пожаловать. По какому поводу собрались? Футбол. Очень приятно. Правда, правильно. Земища. Большое спасибо вам. Эти. Берем малавтовая. Я тут, да, упадь. Что брать? Какие нас? Курамджан, видно хороший музыка. О, здорово. За наше знакомство. Чисто! Хорошо сказал. Денег потратил.
შეიძლება ერთი მაინც მასე. აი საერთოდ. როში მე ხალხაც და გას მაინც არია. ჰა? გაქნა ბა. შეომიხარ. აბა. მადლობა. გაგაცნობთ. გაგაცნობთ.